1959 წლიდან 1993 წლამდე ჩვენ მუდმივად ვესწრებით ერთმანეთის გამარჯვების ცერემონიებს მსოფლიოს ანტიფაშისტურ ომებში. ეს კი ორმხრივი ურთიერთობების ძალიან კარგი მაგალითია. ჩინეთი და რუსეთი დარჩნენ ერთგულების საკუთარი თავდაპირველი მისწრაფებებისა და მყარად დგანან ამ კურსზე, რაც ნაყოფიერ თანამშრომლობას გულისხმობს სხვადასხვა მიმართულებით. ჩინეთს აქვს ნება იმუშაოს რუსეთთან, რათა მხარე დავუჭიროთ ერთმანეთის განვითარებას და განახლებას. მტკიცედ დავიცვათ სამართალი, ასევე ხელი შეუწყოთ გლობალური მმართველობის უფრო სამართლიან და თანასწორ წესრიგს. ძვირფასო მეგობარო, ჩვენი მჭიდრო ურთიერთობა ასახავს სტრატეგიულ ხასიათს, რომელიც ახლა უპრეცედენტოდ მაღალ დონეზეა. მეორე მსოფლიო ომის წლებში ჩვენს ქვეყნებს საკვანძო როლი ჰქონდათ გამარჯვებაში. იქნებოდა ეს ევროპული თუ აზიური საომარი სცენები. ესაა მტკიცებულება საერთო მზაობისა, რათა დავიცვათ ისტორიული სიმართლე და სამართლიანობა. როგორც მოსკოვში, ისე პეკინში ამ დიდი გამარჯვების იუბილეს განსაკუთრებული მნიშვნელობა ეთმობა. სამხედრო ძმობის ხსოვნა, ნდობა, საერთო სარგებელი არის ჩვენი პარტნიორობისა და სტრატეგიული ურთიერთქმედების საფუძველი უკვე ახალ ეპოქაში. ერთად ვიყავით მაშინ და ვრჩებით ერთად ახლაც.